ბატონო გიორგი. დღეს თქვენ გქვიათ მსოფლიო ბარიტონი. მომიყევი თქვენს ოჯახზე და როგორ მიაღწიეთ წარმატებას? პლეხანოვზე დავიბადე, გავიზარდე პლეხანოვს ვეძახით, აღმაშენებლის გამზირზე. დაამთავრე პირველი სკოლა და ვაბა ჩემი ესე იგი წრეში, ჩემს საახლობლო წრეში და ჩემი ნათესავებში ხო? მენ ავტომობილისტები, ასე რომ ვთქვა. მე საერთოდ ახლა ეს დარგი არ მიზიდავდა და სკოლა რო დავამთავრე, ესე იგი მამამ გადაწყვიტა, რომ მამა ასევე ტექნიკუმის დირექტორი, პროფტექს სასწავლებლის დირექტორი, მასწავლებელი, დედა ქიმიკოსი და გადაწყვიტა, რომ დაუშვათ იგივე ამერჩი ეს პროფესია. მე არ მომწონდა ამ დროს. მე სულ სხვა რაღაც იდეა მქონდა, იურისტის იდეა მქონდა და ნუ მაშინ რო დავამთავრე სკოლა, ნუ ასე ესე ვთქვათ, მომიწია ცოტა ხანს მუშაობაც კიდევაც. კიდევაც მუშაობა 16 წლის ვიყავი და მე თვითონ გამოვთქვი სურვილი, რომ მეთქი ვიმუშავებ, მეთქი მამა და სადო და მე ხარ რა მოხდა, წავალ და მანქანებს ზეთ შეუცვლი ბოლო მეთქი ხო და რაღაც ერთი პერიოდი ვიმუშავე კიდევაც და მიხარდა ხოლმე ჩემი აღებული ფულით რაღაცის ყიდვა. რამდენი აიღეთ ხო არ გახსოვთ? აი რა ვიცი, 10-15 მანეთი იყო ماشي რო წვლით ისეც და რაღაცა და ესე ცოტა ხანი მომიწია სულ, იმიტომ რომ თვითონ აი მოტივირებული ვიყავი რომ მემუშაო 16 წლისა რა, 16-17 წლისა. ადამიანმა შრომის ფასი უნდა ისწავლოს. თუ ადამიანი შრომის ფას ვერ მიეჩო, იმიტომ კი არა რომ რაღაცა ჩვენ ამაზე გვერიდება რაღაც. მე არაფერს არ მერიდება. მე ყველაფერი, მე მithქვია ხოლმე სცენაზე, მე უბრალოდ თეატრის გარეთაც შემიძლია ავიღო ცოცხლი და დავგავო თეატრი, იმიტომ რომ იმდენად მიყვარს. თეატრი უნდა გიყვარდეს, ან გიყვარს თეატრი, ან სტუმარი ხარ თეატრში და კი თამაშო ყველაფერი, მაგრამ არ ხარ თეატრალი. თეატრალი უნდა იყოს სულით და გულით. მე ესე ვიცი. 15 წლის ვიყავი, როდესაც პავაროტის ხმა გავიგონე პირველად ჩემს სიცოცხლეში ტელევიზიით. და ამან ძალიან იმოქმედა, ბატონო, და მანამდე ჩემ დასროცა მიყვებოდი, ბახსოცა უკრავდა ბეთჰოვენს, დედა წამიყვანდა ხოლმე, დამაჯერდა და მომას მეც ველოდებოდი ხო და არც ერთი არ ჩერდებოდა დედა ჩემმა. ყველა გარბოდა გარეთ და შენი ჯექი და უსმენდი შენი და რომ მეცადინეობდა. აი ეს გამახსენდა დედა ჩემს. მაგრამ მეტყობა ნიჭის გარდა და შრომის გარდა კიდე რაღაცა ბმაც არის, იმიტომ რომ მეც მომისმენია, ვისმენდი ბავშვობაში პავაროტი. მაგრამ წრისას ისეთი ხო? მე არ მემიყვანეს არც ერთ მუსიკალურ ინსტრუმენტზე დაკვრას, ესე იგი რო ვიტყვენ ჩემი და მე ესე იგი ვეუფლებოდით რა, გიტარასის ფლობდა. ორი წელი დიდია, დღესაც უყვარს სიმღერა, მაგრამ ეს ხობია მისი, ისე სხვა სპეციალობის არის და ნუ აიღებდა ეს გიტარას და აბა მოდი ერთ სამით ხმა მომეცი რაღაცა ეს თბილისური სიმღერებით ეს იგი დავიწყე პირველი ჩემი ცდები, ასე რომ ვთქვა და მე იყო ესეთი რაღაცა, რომ მოდაში იყო ესე რომ რაღაცა მომწონდა ძალიან თემური აცკარდაცვლილი ციკლაური სიმღერები, სასწაულიც ბარიტონის ემბრალური შეფერილობა ქონდა და რამდენიმე სიმღერაში მიბაძავდი ხოლმე, იგიდება საქართველო დაიწყო და ეს დავიწყებდი ხოლმე და ერთხელ მომაქციე ეს ყურადღება, ეს რა შეკაცო ხმა ქონიაო, სერიოზულიო და ნუ მომკიდა ხელი მამჩემს მეგობარმა და მიმიყვანა დიზი ხელაშულთან და მეუბნება, ეხა წელს დაგვიანებული აქვს მაწვილო, იმიტომ რომ ყველა ნოტი ავიღე, რაც დაარტყა, ყველა ავიღე სუფთად. წელს დაგვიანებული აქვს 17 წლისაო. კონსერვატორიაში მომავალ წელს და მეთქვი ნოტების კითხვა არ ვიცი, რაზეა ლაპარაკი მეთქი. მართლაო კაცო, ხო მართლა მეთქი და აი ესე მომიწია მე, ნუ აი ეს მუსიკის შესწავლა, ნელ-ნელა ასე რომ ვთქვათ, გაცნობა ყველაფრის ამის და მე ბედნიერი ვარ, რომ ვიწვალე, მაგრამ ჩემით გავაკეთე ეს ყველაფერი. აი პირდაპირ მინდა დაუბრუნდი ამას, ურთულესი იყო ამ გზის გავლა, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც 7 წლის ამთავრე მერია ძნელი და ეს ჰარმონიებში გარკვევა, მუსიკალურ სოლფეჯიოში კარნახის დაწერა, ეს ყველაფერი იყო ჩემთვის აი რაღაც საოცრება და ეს შევძელი და ასე რომ ვთქვათ, ჩავაბარე კონსერვატორიაში, გავხდი სტუდენტი 91 წელში. 91 წელში დაიწყო ძმათან კლელი ომი რუსთაველზე და ეს მინა გითხრათო ცი კლასებში, ყველაფერში, ყველაფერი გავიარეთ. რომ მოხვდი უცხოეთში ხო?
როგორ მოხვდით? აი რა მაინტერესებს? კონკურსის, კონკურსის გამო, აი კონკურსი გავიარე. ზოგი ამ კონკურსსაც ვერ იგებს, როგორ? კი, აი შემთხვევითობა იყო. აი ეგ არის, ხო. ელენა აბრასოვა იყო ჩამოსული და მაშინ მომიწია სანქტ-პეტერბურგში ავიღე მეორე ადგილი საერთაშორისო კონკურსში. მივიღე პრიზი, მაშინ $2000 არისო ცოტა. და აი ამ უფულობის პერიოდში ეს $2000-ით წავედი ფრანკფურტში პირველ მოსმენას. მე გავხდი პირველი პრემია ავიღე გრან-პრი უკვე იტალიაში. ყველაზე მთავარი პრიზი ავიღე ბუსეტოში, ვერდის ხმებში და აიქიდან უკვე დაიწყო ჩემი თავბრუდამხვევი კარიერა. ეს იყო უკვე ლასკალა, მეტროპოლიტენი, კოვენგარდენი, რა ვიცი, მადრიდის სამეფო თეატრი და ყველა თეატრები თუ რა არსებობს. ვენის შტატს ოპერა და ასე შემდეგ პარიზის გრანდ ოპერა. მართლა არსებობს რა დიპლომიც არ მაქონდეს. აი ჩვენთან როძე ხა დიპლომი კონსერვატორი და ამ თუ დიპლომი. შენი დიპლომი არის შენი მაყურებელი და მსმენელი. ყოველთვის აბარებ გამოცდას, ესე რომ ვთქვა და აი ესე. მე ყოველ ხუთ შაბათს. ხედავთ. ხედავთ ზეთის შეცვლიდან სადმივე.